თელავში კავკასიონის ქუჩაზე მოხალისეებისა და სალიკვიდაციო სამუშაოებში ჩართული ადამიანების მხარდასაჭერად საქველმოქმედო აქცია მიმდინარეობს. მოქალაქეების ინიციატივით მოეწყო კარავი, სადაც კერძო პირებსა და მეწარმეებს სასმელი წყალი, გამაგრილებელი სასმელები, საკვები და სხვა აუცილებელი პროდუქტები მიაქვთ. სტიქიის სალიკვიდაციო სამუშაოებში ყოველდღიურად საკუთარი ინიციატივით ერთვებიან მოხალისეებიც. თელავის გარდა ისინი სხვადასხვა მუნიციპალიტეტიდან ჩამოდიან და შესაბამის სამსახურებს ქვა ღორღისა და ტალახის გატანაში, ასევე საცხოვრებელი კორპუსებისა და კომერციული ობიექტების გაწმენდაში ეხმარებიან. სტიქიის შედეგად დაზარალებული ადამიანების გამო, ვინც მუდმივად მუშაობს 24 საათის განმავლობაში, მცირე მეწარმეებმა ჩვენ პირადად ჰარმონიას წარმოვადგენთ. გადავწყვიტეთ, რომ მცირედი წვლილი შევიტანოთ მათ გამოყვებაში და ელემენტარული ცივი წყალი მაინც გქონდეთ. მადლობა თითოეულ ადამიანს, ვინც მონაწილეობას იღებს ჩვენ თელავის თავებაში. თელავში ფინალებში გამწვავებული ზეზებმა დააზიანა და დააზარალა თელავის თელავის მოსახლეობის სახლები და შეიქმნა ძალიან სიტუაცია, აქედან გამომდინარე ჩართულები არიან სხვადასხვა მუნიციპალიტეტებიდან ბრძანებული მოხალისეები და მუშაობენ 24 საათიან რეჟიმში. ჩვენც როგორც რიგითმა თელაველებმა ჩვენი ინიციატივით გადავწყვიტეთ, რომ მცირედი წვლილი შევეტანო და რაღაც სულ მცირედით დავხმარებოდით ყველა იმ მოხალისეს, ვინც აკეთებს მონაწილეობას და მცირედი რაღაცეები მოვიტანოთ რა. ჩემი სურვილი იქნება და მოვუწოდებ თელავის მოსახლეობას, თუნდაც ერთი ბოთლი წყალით მაინც დავეხმაროთ, იმიტომ რომ მართლაც მაგრად მუშაობენ ყველა და დიდი მადლობა მინდა გასადარებად ყველა იმ ადამიანს, ვინც აკეთებს მონაწილეობას და იმედია მალე მოგვარდება.